아니야. ბიძინა ივანიშვილის მიერ მართული ეგრეთ წოდებული სასამართლო და ეგრეთ წოდებული მოსამართლე ურთმელიძე, რომელიც თავის დედასაც კი არ აღიარებს, ატარებს პროცესს, სადაც დაგეგმილი არის რუსთავი ორის ჩაბარება ბიძინა ივანიშვილის გოშიასთვის, ქიბარ ხალვაშისთვის და ამის აქ საკვეთად აქ ხალხი შევიკრიბეთ. ამასთანაც ბიძინა ივანიშვილმა ბევრი ილაპარაკა რუსთავი ორზე, მაგრამ ერთი სიმართლე თქვა: ხალხი ქელეხში იკრიბებოდა, დიახ, ჩვენ შევიკრიბებით ქართული ოცნების ქელეხში და აუცილებლად გავისტუმრებთ ამ ოცნებას მიუსავლეთში და აუცილებლად შეიცვლება ეს ხელისუფლება და აუცილებლად დასრულდება საქართველოში რუსი და პრორუსი ორგანიზაციების თარეში. ბიძინა ივანიშვილის თამადობით.